ყველა იდეა იბადება გარემოდან გამომდინარე. აი აქ, საუცხოო გარემოში, რომელსაც ნამდვილად არ ვფიქრობდი ოდესმე დამებადებოდა თუ არა. თუ თქვენ მიხვდებით იმაში, ჩავთვლი რომ სწორედ იქა ვარ, სადაც ნამდვილად უნდა ვიყო. თქვენი დახმარება ჩემი ახალი იდეის წამოწყებაა. ხოდან. ახალი კონტენტი, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან გიყვება. და განსაკუთრებულად აი ასეთ სივრცეში. რომელიც არაჩვეულებრივია, მაგრამ დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. არ არის გამორიცხული რომელიმეს აზრი ნაწილობრივ ან სრულად გავითვალისწინო. მინდა ჩემი თავი წარმოგიდგინოთ ახალ ამპლუაშიც. მალე, ძალიან მალე. საოცარი გარემოდან მაკა მაჩიკიძე წარმოგიდგებათ ახალი იდეით, ახალ ამპლუაში. რას გირჩევთ?